ჯანდაცვის სამინისტრო ფარმაცევტულ ბიზნეს GMP და GDP სტანდარტზე გადასვლის ვადის გადაწევას არ დასთანხმდა, თუმცა იმ საწარმოებს, რომლებიც მზადყოფნას გამოთქვამენ ახალ სტანდარტებზე გადაეწყონ, სამინისტრომ ახალი მოთხოვნების შესასრულებლად ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული პერიოდი მისცა. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ფარმაცევტული საწარმო პირობითად სექტემბერშია რეგისტრირებული, GMP GDP სტანდარტზე გადასვლის ვალდებულება სწორედ მომავალი წლის სექტემბრიდან წარმოეშობა. ფარმაცევტთა ასოციაციას სამინისტროს ეს გადაწყვეტილება მართლიანად მიაჩნია. ლევან გოგიბერიძე თვლის, რომ ეგრეთ წოდებული ოქროს შუალედი ყველა იმ საწარმოზე უნდა გავრცელდეს, რომელიც მზადყოფნას გამოთქვამს ახალ სტანდარტზე გადასვლის გეგმა რეგულირების სააგენტოს შეუთანხმოს. შეიძლება კომპანია, რომელიც ექსპორტიორია, რომელსაც დაწყებული აქვს უკვე ახალ სტანდარტზე გადასვლის სამუშაოები, მნიშვნელოვანი ფინანსური სახსრები აქვს დახარჯული, ამასობაში იმას იანვარში ქონდეს ძველი ლიცენზია აღებული და იმის გამო, რომ დავუშვათ კიდე 2-3 თვე ჭირდება სიტყვაზე ვამბობ, იანვარში ეს წარმოება გაჩერდეს და ამასობაში მე არავის, რა თქმა უნდა, არ ვაკნინებ და ასე შემდეგ, ის წარმოება, რომელიც არ არის მზად, ან საერთოდ არ ფიქრობს ახალი სტანდარტის დაკმაყოფილებას, იმას მოუწიოს დეკემბერში, ხო? ეს არასამართლიანია. კერძო სექტორს მოლოდინი აქვს, რომ ჯანდაცვის სამინისტრო გარკვეულ დათმობებზე წავა და რიგ ტექნიკურ საკითხებს დააზუსტებს. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, მხოლოდ ერთიან ორი საწარმოს გარდა იანვრიდან ყველას დახურვა მოუწევს. ჩვენი არგუმენტი არის ის, რომ ის კომპანიები, რომელიც ახორციელებენ ექსპორტს და შესაბამისად გამოთქვამენ მზაობას, რომ გადავიდნენ ახალ სტანდარტებზე, ჩვენი პოზიციით არ უნდა, ასე ვთქვათ, შეფერხდეს საქმიანობის განხორციელების პროცესში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის ფარმაცევტული კომპანიები, რომლებიც აცხადებენ, რომ გამოთქვამენ მზაობას და არიან მზად შეუთანხმონ GMP სტანდარტებზე გადასვლის გეგმა და დაწყებული აქვთ ამ პროცესი, ფიქრობთ, რომ ოქროს შუალედი იქ უნდა იყოს მოძებნილი და უნდა შეთანხმდეს და გარკვეული ვადა უნდა მიეცეს ამ კომპანიებს, რომ დაასრულონ GMP სტანდარტებზე გადასვლის პროცესი. ფარმაცევტთა ასოციაციის ინფორმაციით, დღეის მდგომარეობით ბაზარზე რეგისტრირებული 60-მდე საწარმოდან მხოლოდ 15-მდეა ისეთი, რომელსაც ახალ სტანდარტებზე გადასვლა შეუძლია. ის, რომ GMP და GDP ხარისხობრივად მაღალ სტანდარტებს აწესებს, პარალელურად გავლენა აქვს ფარმაცევტული პროდუქტის ღირებულებაზე. შესაბამისად, ასოციაცია ამ მიმართულებით მომავალი წლიდან კომპანიების საფასო პოლიტიკის ცვლილებას მოელის. GMP სტანდარტის და GDP სტანდარტის შემოღების შემდეგ ბუნებრივია ეს ფასების გაძვირება სამწუხაროდ გამოიწვევს, ხო? იმიტომ რომ შესაძაც ინვესტიციაში მიდის დაახლოებით 5-დან 10 მილიონი რობდე, შეიძლება მეტიც, იმის დამიხედვით რა ფუნქცია აქვს ამა თუ იმ წარმოებას. ამხელა ინვესტიციის განხორციელების შემდეგ რა თქმა უნდა მედიკამენტის ფასის გაიზრდება, მაგრამ მარტო ფასზე არ არის აქ საუბარი. აქ საუბარია იმაზე, რომ შეიძლება შეიქმნას, ასე ვთქვათ, დაბალფასიანი, ანუ აი ესეთი მედიკამენტების საერთო წარმოება, რომელიც აი უკვე ამხელა ქარხანაში არარენტაბელური იქნება და ფაქტიურად ბაზარი დარჩეს აი ხშირი მოხმარების მედიკამენტის გარეშე. ამ ეტაპზე უცნობია, როდიდან გავრცელდება GMP და GDP სტანდარტის მოთხოვნები იმ იმპორტირებულ ფარმაცევტულ ნაწარმზე, რომლის დიდი ნაწილიც აღნიშნული სტანდარტის შესაბამისად არ არის წარმოებული. ჯანდაცვის სამინისტროში ამასთან დაკავშირებით ამბობდნენ, რომ ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებები მზადდება, თუმცა როდის შეეხება თანაბარი მიდგომა, როგორც ადგილობრივ, ისე იმპორტირებულ ფარმაცევტულ პროდუქტებს, ჯერ საჯარო არ არის.